როგორ ამოვიცნოთ მანიპულატორი ადამიანები, რა თვისებები ახასიათებთ ასეთ ადამიანებს და როგორ შევძლებთ ურთიერთობაში თავიდანვე მივხვდეთ გვაქვს თუ არა საქმე მანიპულატორთან. ეს იქნება ჩვენი დღევანდელი ვიდეოს სასაუბრო თემა, ასე რომ იმედი მაქვს ვიდეო იქნება საინტერესო თქვენთვის, თუ მოგეწონებათ აუცილებლად დაალაიქეთ, რადგან ეს ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია. ასევე მინდა გთხოვოთ გამოიწეროთ ჩემი YouTube არხი, რომ არ გამოგჩეთ სხვა საინტერესო თემები. ახლა კი მოდით გავიგოთ, როგორ შევძლებთ მანიპულატორების ამოცნობას. ფსიქოლოგები ამბობენ, რომ თითოეულ ადამიანს ცხოვრებაში ერთხელ მაინც ჰქონია მანიპულატორთან ურთიერთობა და ამ ურთიერთობას მისთვის ძალიან ბევრი იმედგაცრუებაც მოუტანია, რადგან ასეთ ადამიანებთან ურთიერთობას ყოველთვის მოაქვს შფოთი, ფორიაქი და სულიერი სიმშვიდის დაკარგვა. ერთ-ერთი ყველაზე გავრცელებული თვისება, რაც მანიპულატორებს ახასიათებთ, არის თავაზიანობა და ცნობის მოყვარეობა, როგორი გასაკვირიც არ უნდა იყოს, მართალია ხშირად ისინი ურთიერთობაში საკმაოდ აგრესიულებიც არიან, განსაკუთრებით კი მაშინ, როდესაც საქმე ეხება მათი ინტერესების სფეროს, მაგრამ თავდაპირველად იმისათვის, რომ ჩვენი კეთილგანწყობა და ნდობა მოიპოვონ, არიან ძალიან მეგობრულები, თავაზიანები და ცნობის მოყვარეები. რადგან სხვა შემთხვევაში შეუძლებელია, რომ ჩვენ მათ მიმართ ნდობა და რაღაც ისეთი მეგობრული დამოკიდებულება გაგვიჩნდეს. რაც შეეხება ცნობის მოყვარეობას, ზოგადად უამრავი ექსპერიმენტით დამტკიცდა, რომ მანიპულატორი ადამიანები სვამენ უამრავ შეკითხვას, რომ გაიგონ ყველაფერი, რაც ჩვენ ცხოვრებაში მოხდა, ახლა ხდება, რა გვაინტერესებს, რა სფეროში ვართ ძლიერი, რა სფეროში მოვიკოჭლებთ, როგორია ჩვენი პიროვნული მახასიათებლები და ასე შემდეგ, რადგან ამ ინფორმაციის მიღების შემთხვევაში მათთვის ბევრად უფრო მარტივი იქნება გაიგონ, რა ადამიანი ვართ და როგორ უნდა დაამყარონ ჩვენთან საერთოენა და როგორ მოიპოვონ ჩვენზე ზეგავლენა. ასევე მანიპულატორი ადამიანები ყოველთვის ზედმიწევნით იმახსოვრებენ ყველა იმ რაღაც პატარა დეტალს, რასაც მათ უყვებით ჩვენი ცხოვრებიდან ან ჩვენი რაღაც შეხედულებებიდან გამომდინარე, ასე რომ ნურასოდეს გაგეკვირდებოთ, თუ კი კამათის ან უთანხმოების დროს ისინი ამ ყველაფერს ისევ შეგახსენებენ, რომ გახსოვს შენ, რომ ესე და ესე რაღაც გამოიარე, გახსოვს შენ, რომ ეს შეგემთხვა ამ ადამიანთან, რომ ქონდა ურთიერთობა და ასე შემდეგ, რადგან ეს ყველაფერი მათ ჭირდებათ იმისათვის, რომ ოდესღაც ჩვენი ცხოვრების რაღაც დეტალი შეგვახსენონ და ზუსტად ამით შეეცადონ ჩვენით მანიპულირებას, ასე რომ ეს ნამდვილად არ უნდა გაგვიკვირდეს და მათი ცნობის მოყვარეობაც აი ამ ინფორმაციის მიღებასთანაა დაკავშირებული. მეორე თვისება არის ის, რომ ისინი ყოველთვის აზვიადებენ მოვლენებს და იმ ყველაფერსაც, რასაც აკეთებენ. ერთი უმნიშვნელო წვრილმანიც რომ გააკეთონ შენთვის, შეიძლება ერთი წელი ისაუბრონ იმაზე, თუ რა დიადი რაღაც გააკეთეს და შენ როგორ არაფასებ ამ ყველაფერს, როგორი დაუნახავი ხარ და ასე შემდეგ. მანიპულატორი ადამიანები ამ მეთოდს ძალიან ხშირად მიმართავენ, რადგან ასეთი მეთოდით შენ როგორც მეორე ადამიანს გიჩნდება ისეთი განცდა, რომ მასთან ვალში იმყოფები და საჭიროა, რომ ეს რაღაც გათანაბრდეს, შენც იგივე სახის დახმარება გაუწიო და მოკლედ შემდეგში, როდესაც ისინი დახმარებას გთხოვენ, ნამდვილად აღარ გექნება საშუალება, რომ უარით გაისტუმრო, რადგან ისინი ყოველთვის გეუბნებიან, რა ბევრი რამ გააკეთეს შენთვის და მაშინაც კი თუ კი ეს რაღაც პატარა წვრილმანია, ამ წვრილმანს ისე წარმოაჩენენ, რომ თითქოს ამის გარეშე შენი ცხოვრება ისეთი სულაც არ იქნებოდა, როგორიც ახლა არის. ასევე, როდესაც გაზვიადებას ეხება საქმე, ისინი აზვიადებენ იმ რაღაც უმნიშვნელო შეცდომებსაც, რაც ჩვენ დავუშვით მათთან ურთიერთობაში, რადგან ასეთი მეთოდით ჩვენ თავს გრძნობთ დამნაშავედ და გვიჩნდება ისეთი განცდა, რომ აი მათ წინაშე რაღაც ძალიან ცუდი გავაკეთეთ, ვისარგებლეთ მათი სიკეთით და ასე შემდეგ და მოკლედ რამენაირად ჩვენი დანაშაული უნდა გამოვისყიდოთ და გამოვასწოროთ. მოკლედ ეს არის ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი ფსიქოლოგიური ხრიკი, მოდი ასე ვთქვათ, რომელიც მეორე ადამიანს აიძულებს, რომ გააკეთოს ის, რისი გაკეთება შეიძლება საერთოდ არ უნდა, მაგრამ აცნობიერებს, რომ ან დამნაშავეა და ურთიერთობაში რაღაც აქვს გამოსასწორებელი, ან პირიქით ვალშია მეორე ადამიანთან, რადგან ის თან გადაყვა ყველაფერი გააკეთა მისთვის და ახლა ამისი ჯერია, რომ ურთიერთობისთვის რაღაც იგივე გააკეთოს. მესამე თვისება არის ნაწყენი ადამიანის როლის მორგება. ძალიან ხშირად, როდესაც მანიპულატორს სურს, რომ მიიღოს ის მეორე ადამიანისგან, რაც ცოტა რთულად გამოდის თითქოს ერთი შეხედვით, ამ დროს ირგებს ხოლმე ნაწყენი ადამიანის როლს. უფრო ნათელი რომ იყოს ეს ყველაფერი, მოდით მოვიყვანოთ პატარა მაგალითი. მაგალითად, ასეთმა ადამიანმა გთხოვათ, რომ წავყვეთ რომელიმე ივენთზე, მაგრამ თქვენ საერთოდ არ ხართ ის ადამიანი, რომელსაც ივენთებზე სიარული უყვარს, პირიქით
შემდეგით ხალხ მრავლობაში თავს ცუდად გრძნობთ და ასე შემდეგ, ან რაღაც ისეთი დაგავალათ, რაც მაგალითად თქვენთვის ზედმეტი თავის ტკივილია, რაღაც სულიერ სიმშვიდეს გირღვევთ და ასე შემდეგ და როგორც კი თქვენ ეთქვით, რომ აიცი რამე არ შემიძლია ამის გაკეთება, შენ ჩემთვის ძალიან ძვირფასი ხარ, მაგრამ ამას ვერ გავაკეთებ, უცებ ხდება ორი რამ. ან რაღაც იცვლის ხმის ტემბრს და გეუბნებათ, რომ კარგი ხო არაუშავს, აი მე შენთვის რამდენჯერ გავაკეთე რაღაც, მაგრამ შენ მაინც უარით მპასუხობ და კარგი, ყველაფერი გასაგებია და შეიძლება მთელი დღის განმავლობაში ხმა არ გაქცეთ, არ უპასუხოს თქვენს შეტყობინებას და თქვენს ზარს და უბრალოდ იყოს ნაწყენი. რა თქმა უნდა, ნაწყენი ნამდვილად არ არის, უბრალოდ იცის, რომ ეს მეთოდი საჭიროა იმისთვის, რომ თქვენში აღძრას რაღაც სინანულისა და დანაშაულის განცდა, რომ შემდეგ მიიღოს ის, რაც თავიდანვე გთხოვოთ და რაც თავიდანვე უნდოდა. რაც შეეხება მეორე შემთხვევას, ეს არის ის მომენტი, როდესაც ძალიან გაბრაზდება თქვენი უარის გაგონებისას, გადმოვა საშინელ აგრესიაზე, შეიძლება ძალიან ბევრი ისეთი მაგალითი მოიყვანოს, ყველაფერი დაგამადლოთ, რაც აქამდე თქვენთვის გაუკეთებიათ, რაღაც ერთგვარი შანტაჟის სტილით შემოიტანოს ურთიერთობაში, მაგრამ მაინც მიიღოს ის, რაც თავიდანვე გითხრათ. ასე რომ ეს არის იმ კატეგორიის ადამიანი, რომელიც ყველანაირ როლს მოირგებს იმისათვის, რომ მიიღოს სასურველი და ამ დროს საერთოდ არ ადარდებს ილახებო თუ არა თქვენი თავმოყარეობა, პრინციპები, ღირებულებები, მოკლედ ეს ყველაფერი მისთვის ნამდვილად სულ ერთია. მეოთხე თვისება არის ის, რომ მანიპულატორი ადამიანები არიან საკმაოდ კარგი მატყუარები და საკმაოდ კარგად გამოსდით თვალთმაქცობაც. ძალიან ხშირად, როდესაც ისინი სხვადასხვა სიტუაციაში და სხვადასხვა გარემოებაში იმყოფებიან, ერთსა და იმავე ისტორიას სხვადასხვანაირად ყვებიან, ასე რომ ნუ გაგეკვირდებათ, თუ კი თქვენთან მის მიერ ნაამბობი ამბავი, შემდეგ სულ სხვანაირად მოისმინოთ სხვა ადამიანისგან, ან მას თვითონ სულ სხვანაირად ქონდეს სხვისთვის ეს ყველაფერი მოყოლილი. ასევე თუნდაც რაღაც თქვენთან ურთიერთობის რაღაც კონკრეტული დეტალები შეიძლება ამ ადამიანს თანყვებით და მისთვის ყველაფერს აკეთებთ, მაგრამ უცებ ვიღაცასთან დაიწყოს იმაზე ლაპარაკი, რომ ის ყველაფერს აკეთებს თქვენთვის, თქვენ კი ძალიან დაუნახავი ხართ, გულს ძალიან სტკენთ და ასე შემდეგ, მოკლედ ყველაფერი გადმოგაბრალოთ თქვენ და ზოგადად მანიპულატორ ადამიანებს ახასიათებთ ყველაფრის სხვისთვის გადაბრალება და ისინი ყოველთვის არიან მსხვერპლის პოზიციაში, რადგან აი ასეთი როლის მორგებით გაცილებით უფრო მარტივია მოიპოვო ადამიანების თანაგრძნობა და განცდა იმისა, რომ მათ შენთვის რაღაც უნდა გააკეთონ, ან თუ შენთან ურთიერთობას დაიწყებენ, გააკეთონ ყველაფერი იმისათვის, რომ ის რაღაც ძველი იმედგაცრუებები აღარ გარგუნონ წილად. მოკლედ, ძალიან კარგი ტაქტიკაა იმისათვის, რომ ყველაფერი ყოველთვის სხვისიბრალი იყოს, ხოლო შენ ყოველთვის მართალი იყო. და ბოლოთვისება, რაზეც ამ ვიდეოში ვისაუბრებთ, არის ის, რომ მანიპულატორი ადამიანები ყოველთვის მალმალე ცვლიან სასაუბრო თემას, განსაკუთრებით კი მაშინ, თუ კი საუბარს მათთან იწყებ იმ საკითხზე და იმ თემაზე, რაზეც ჯერჯერობით პასუხი არ აქვთ, ან რაზე საუბარიც ჯერჯერობით თქვენთან არ აწყობთ. ძალიან ხშირად შეიძლება დაიწყოთ საუბარი ურთიერთობებზე, იმაზე, თუ როგორ უნდა გააგრძელდეს ურთიერთობა, რაღაც კონკრეტულ შეცდომებზე, რაც ამ ადამიანებმა თქვენთან ურთიერთობაში დაუშვეს, მაგრამ ამომწურავ პასუხს მათგან ვერასოდეს მიიღებთ. შეიძლება თავიდანვე საუბარი სულ სხვა თემაზე გადაიტანონ, ან უბრალოდ იმდენი რაღაც მოყვნენ ამ საკითხთან დაკავშირებით, რომ მაინც საბოლოო ჯამში საუბარი წაიყვანონ იმ მიმართულებით, სადაც ისევ თვითონ გაიმართლებენ თავს და დამნაშავე ყველა სხვა გამოვა, თუნდაც თქვენ ოღონდ არა ისინი. და ამ ყველაფერს მანიპულატორი ადამიანები, რა თქმა უნდა, ძალიან დახელოვნებულად აკეთებენ და თითქოს ისეთი გულწრფელებიც არიან ამ დროს, რომ შენ თვითონვე გიჩნდება ეჭვი. სხვათა შორის, როგორც ფსიქოლოგები ამბობენ, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფრაზა, რასაც მანიპულატორი ადამიანები გადამწყვეტ მომენტში, როდესაც აქმე ურთიერთობებს ეხება, ყოველთვის ამბობენ, არის შემდეგი ფრაზა: იყოს ისე, როგორც შენ გინდა, შენ თუ გინდა, მაშინ ასე იყოს. ანუ თუ კი ეკითხები ადამიანს, როგორ გავაგრძელოთ ურთიერთობა, დავშორდეთ თუ არა, პასუხი ძალიან ხშირად არის, რომ შენ როგორც გინდა. ეს არის ერთ-ერთი მეთოდი იმისა, რომ პასუხისმგებლობა მეორე ადამიანზე გადაიტანონ და ფაქტობრივად შენზეა უკვე ეს სიმძიმე ურთიერთობის დაშორებას, გადაწყვეტ ურთიერთობის გაგრძელებას, ორივეზე შენ ხარ პასუხისმგებელი და ფაქტობრივად ეს ადამიანები აი რაღაც ხელები დამიბანიაო ასეთ მდგომარეობაში რჩებიან და მათი ბრალი არაფერი არ არის. მოკლედ, ასეთ ადამიანებთან ურთიერთობა მარტივი არ არის, რადგან როგორც ფსიქოლოგები ამბობენ, მანიპულატორ ადამიანებთან ურთიერთობას მალევე მოსდევს ერთგვარი შფოთვა, სულიერი სიმშვიდის დაკარგვა და რაღაც თითქოს პიროვნული გაორება და გაორკვევლობა, როდესაც ხედავ, რომ შენ სულ სხვა რაღაცები გაინტერესებს და გიზიდავს, მაგრამ ამ ადამიანის გამო გიწევს ისეთი რაღაცების კეთება და ისეთ სიტუაციაში ყოფნა, რომელიც შენი საერთოდ არ არის და მოკლედ ძალიან დიდი რაღაც შინაგანი შფოთვა
დაკითხვა ეწება ადამიანს და ეს არის ერთ-ერთი ნიშანი იმისა, რომ საჭირო ასეთ ადამიანებს ჩამოცილდეთ. მოკლედ მეგობრებო, იმედი მაქვს ვიდეო იყოს საინტერესო, ეს სისტემა არაზეც უამრავი ჩემი გამომწერი მწერი და ასე რომ თუ თქვენთვისაც ვიდეო საინტერესო იყო, აუცილებლად დაალაიქეთ, გამოიწერეთ ასევე ჩემი YouTube არხიც, რომ არ გამოგჩეთ სხვა საინტერესო თემები. მე კი გემშვიდობებით შემდეგ შეხვედრამდე გისურვებთ ბედნიერ და ლამაზ დღეებს. ნახვამდის.